ამ ორ შორის ერთმა 100 კილო დაიკლა. აუი, ბოდიში. ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. ისეთი კატეგორია, რომ არ არსებობდეს და ყველა იყოთ ერთი წონა. ჩემ თუ პიტბულ. რიკანი, 2 კილო კარტოფილი, ლობიო და ყველაფერი რაც მოყვება ხელში. What's the caption? Pray none of my enemies hold me captive. I grieve different. AirPods-ები არა აქვს? ჯერ მარცხენა დაკარგა, მერე რომ მიპოვა, მერე მარჯვენა ჩაუვარდა ტუალეტში. ხო და ვიყიდოთ დიდი ყურსასმენები და აღარ დაეკარგება. ჩვენ საიდან მოვუტანოთ ყურსასმენები? წამო, ქუჩაში ვიმღეროთ და ფული ავუგროვოთ. ხალხო, ეგრე არაფერი არ გამოვა. მოიცეთ. მე ვიცი რაც უნდა ვქნათ. ხომ იცით PlayStation-ი რამდენი ხანია მინდა? ხო და სქულაბზე მეგობრების დამატებით ვცდილობ მოვიგო. ორი შეკითხვა, როგორ და ყურსასმენი რა შუაშია? როგორ და სქულაბში მოწვეულ სამ ახალ მეგობარზე ველის თოვლის ვაუჩერს იგებ. ეს ვაუჩერი არის 30 ლარი და 1700 ლარამდე. ამ ვაუჩერს სული იმ ნივთზე, რომელიც ველის თოვლის სპეციალურ კატალოგში მოგეწონება. და იცი, შეიძლება PlayStation-ი მოიგო? PlayStation-ი მე უნდა მოვიგო, თან ხო იცი რამდენი ხანია მინდა. თან სანდროს ხმაურის პრობლემაც არ დაგვაუწყეს. ყურსასმენზე ვკონცენტრირდეთ. კაი, ახლა მასზე მარტივიც არაა, ჩემს გარშემო ყველას აქვს სქულაბი. ჩემს გარშემოც ყველას აქვს. სხვათა შორის მე რომ ბათუმში ვისვენებდი, იქ ბევრს არ ქონდა ჩაწერილი. მეც ვიყავი ქუთაისში და მეთქი კარგი შეთავაზობებია სქულაბში თქო, მაგრამ არავის ქონდა ჩაწერილი. აი მე მოდი ხალხო. ჯეირანი! How's off for a family of four? კარგად. კარგად. კაი, მე ქუთაისში ნათესავები მყავს და ახლავე ვრეკავ. აუ, მეც დავრეკავ ზუგდიდში, ჩემი მეგობარია იქ და გარკოს ვინმე თუ არის სქულაბის გარეშე. მე დეიდაშვილი მყავს და მაგასთან დავრეკავდი რა. წავიდ მე. ხო, რა კოდიც გამგიგზავნე, ეგ შეიყვანე. კი, ოღონდ ახლა დედაშენს დაურეკე, რომ გაგიაქტიუროს. ერთი მყავს. ესეც ორი. ძალიან კარგი შეთავაზებები აქვთ იდეაში. კი, ბათუმშიც. 5 ლარი ჩაგერიცხება შენც და მეც და სხვასაც თუ მოიწვევ, იმასაც ჩაერიცხება. მადლობა დიდი. ესეც მესამე. ანუ შეიძლება რომ ვერაფერი ვერ მოვიგოთ? 30 ლარიან ვაუჩერს მინიმუმ მოვიგებთ. ოღონდ 30 არა. აბა 150. ბრავო, ბრავო, კაი იყო. აუ, ეს ძალიან კაი ბრენდია. 900 ლარი ღირს გოგო ვერ ხედავ. აი ეს JBL-ი? მე ეს უფრო მომწონს. კი, ეგ ძალიან ეგ კაია, მე მაგრამ ეგ გეიმერულია და მე მგონი ჩვეულებრივი უფიძობია. აუ, ეს? მეც ეს მომწონს. ხო, მე მგონი ეს კაია. ფასიც ნორმალურია. კაი, გამოიწერე, 2 საათში მოიტანენ. მოგვიტანა კურიერმა შეკვეთა. ხალხო, ნახეთ რა მოვიგე. ხო, რა იყო, ძალიან მაგარი აქცია აქვს სქულაბს. სამი ახალი იუზერი უნდა მოიწვიო და უეჭველი რაღაცას იგებ.